დღევანდელი ღონისძიების გამორჩეული სპიკერი, ჩემთვის გამორჩეული სუბიექტური ვარ, კი ბატონო, არ არის პრობლემა, არც მე რიდება ამის თქმა. Წარვადგინოთ თქვენს წინაშე რეგალიების ძალიან დიდი სია არის და რამე რომ არ გამორჩეს, თავს უფლებას მიუცემ, რომ წავიკითხო, მაგრამ მე ჩემს სიტყვებსაც დავამატებ. თუ შეიძლება. EdSummit-ის თანადამფუძნებელი და დირექტორი, ჰეპტიკის დირექტორი, ქართული ტექნიკური მარკეტინგის და მარკეტინგული ტექნოლოგიების წამყვანი სპეციალისტი, ბევრი სტუდენტის საყვარელი ლექტორი, უბრალოდ ციფრული მარკეტინგის ლეგენდა, ულამაზესი, უმშვენიერესი, უჭკვიანესი, ელენე მინდა მოვიწვიოს სანაზე ბიბილეიშვილი და დაუწყო ვადრო. აპლოდისმენტები ელენე, სულამაზესი. ყველას მოგესალმებით პირველ რიგში და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ ჩვენთან ყოფნისთვის. ჩემთვის მნიშვნელოვანია ამ სცენაზე ბრმა, იმიტომ რომ ეს სცენა არის EdSummit-ის და ალბათ არ გაგიკვირდებათ, რომ EdSummit-ის მიმართ ცოტა სენტიმენტები მაქვს და აი შვილი რო გიყვარს, ზუსტად ეგეთი დამოკიდებულება მაქვს. და ჩემი ორივე შვილი აქ არის, ჰეპტიკის და EdSummit-ის და ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ეს ღონისძიება. მნიშვნელოვანი არის იმიტომ, რომ ზუსტად ვიცი, აქ ვარ შეკრებილი ისეთი ადამიანები, რომლებსაც ერთი იდეა გვამოძრავებს და ზუსტად ვიცი, რომ EdSummit-ი აერთიანებს ერთი იდეის გარშემო და ერთი ღირებულებების ქვეშ მყოფი ადამიანებს. შესაბამისად, აქ უნდა ვთქვათ ის, რომ ძალიან მაგარია რა, ძალიან მაგარია, როცა ხარ ისეთ სივრცეში, სადაც ზუსტად იცი, რომ შენი ისმით. როცა რაღაცას იტყვი, გაგიგებენ, როცა რაღაცას არ იტყვი, მაინც გაგიგებენ. ან როცა რაღაცას ცოტა სხვანაირად იტყვი, მაინც გამოყვებიან. და რატომ? იმიტომ რომ შენი ესმით, უბრალოდ იმიტომ, რომ რაღაცნაირად ერთ აზრზე ხართ, ერთი ღირებულებები გაქვთ, ერთი იდეა გაქვთ. იდეა არის ყველაზე მნიშვნელოვანი მარკეტინგში, იმიტომ რომ ერთი იდეის გარშემო უნდა შევკრიბოთ ადამიანები და აი ამ იდეის ქვეშ დავუღვევოთ გრძნობები. არა? მეცნიერება ყოველთვის იმას ამტკიცებს, რომ ნებისმიერ მეცნიერების დარგი, რომ ადამიანებს მართავს გრძნობები და ადამიანებს მართავს ემოციები. ეს უკვე დადასტურებული ფაქტია. შეგვიძლია ამის სტატისტიკურ მონაცემებზე და რაღაცა ზედმეტ არგუმენტებზე აღარ ვლაპარაკოთ და მეცნიერებას გავუშვებთ. აი ეს ემოცია და გრძნობა არის მთავარი მამოძრავებელი ძალა მარკეტინგშიც. რეალურად ყველაზე მნიშვნელოვანი კი ამ შემთხვევაში არის ის, რომ განვარტოთ, რატომ მართავს მარკეტინგს გრძნობები და ემოციები. პასუხი არის ძალიან მარტივი. იმიტომ რომ ჩვენ მარკეტერები, რომლებიც ბრენდების სახელით კომუნიკაციებს გეგმავთ, ასე ვთქვათ, მუშაობთ იმისთვის, რომ ადამიანებს რაღაც კონკრეტული ქმედებები გავაკეთებინათ. ხო იგია? თავარი არის, რომ ადამიანმა გაკეთოს ის მოქმედება, რომელიც ჩვენ მისგან გვჭირდება. ჩვენ მას სამიზნე აუდიტორიამ ასე ვთქვათ. თუ კი ვამბობ იმას, რომ ადამიანებს მართავს გრძნობები, მაშინ რაღაც დაგვრჩენია. თუ არა ის, რომ ამ ადამიანებში ჩვენი კომუნიკაციები, ასე ვთქვათ, კონკრეტული გრძნობები და კონკრეტული ემოციები გავაჩინოთ. და ეს როგორ ხდება? ეს ყველაფერი ხდება იმით, რომ უბრალოდ ვიმუშაოთ არა მხოლოდ შინაარსზე, არამედ ვიმუშაოთ იდეაზე. იდეაზე თუ კი ვიმუშაოთ და არ ვტოვებთ მხოლოდ შინაარსს, მაშინ ადამიანს ასწავლინებთ კითხვას რატომ. რატომ არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა ჩვენს ცხოვრებაში ნებისმიერი ადამიანისთვის, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი კითხვა, რომელიც აჩენს გრძნობას. ყველა სხვა დანარჩენი კითხვა, როგორც არის რა, სად, ვინ, ან როდის, ეს ყველაფერი არის უბრალოდ შინაარსი. ეს ყველაფერი არის ფაქტები, რომელიც, შეიძლება დავიმახსოვროთ, მაგრამ ჩვენს მეხსიერებაში დიდხანს არასდროს არ დარჩება. მაგრამ თუ კი ადამიანს დავასმევინებთ კითხვას, რატომ, მაშინ გვაქვს შანსი, რომ ძალიან დიდხანს დავრჩეთ მის მეხსიერებაში. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ გაგრძელდება შემდეგ ეს კომუნიკაცია და რა კონკრეტულ საფეხურებს გავუვლით, მაგრამ მთავარი ისაა, რომ ბრენდმა ეს გააკეთოს და აქამდე მიგვიყვანოს. დავსვათ კითხვა რატომ? იმიტომ რომ გაჩნდეს გრძნობა. ეს არის ერთადერთი კითხვა, რომელიც გრძნობას და ემოციას აჩენს. მაშ თუ კი ვამბობთ იმას, რომ
ადამიანებს მართავს გრძნობები და თუ კი ვიცით ის, რომ გრძნობების საშუალებით ადამიანები იღებენ კონკრეტულ გადაწყვეტილებებს, ესე იგი ჩვენ მარკეტერები უნდა ვზრუნავდეთ იმაზე, რომ როდესაც ბრენდის სახელით ვილაპარაკებთ, თან ზუსტად ვიცით, რომ ბრენდი ნებისმიერი რაღაც შეიძლება იყოს, ხო? არა მხოლოდ კომპანია, ორგანიზაცია, ნებისმიერი რამ შეიძლება ბრენდი იყოს, როცა მათი სახელით ვილაპარაკავთ, აუცილებლად უნდა დავასმევინოთ კითხვა რატო. აი ამას თუ კი გავაკეთებთ, ერთი ნაბიჯით წინ ვიქნებით და ერთგვარად შეიძლება ვთქვათ, რომ წარმატების გზაზეც კი შეიძლება ვიდგეთ, იმიტომ რომ მომხმარებელს მივიყვანთ მაქსიმალურად გადაწყვეტილების მიღებამდე. მაგრამ მოდი ავხსნათ ის, თუ რატომ არის ესეთი მნიშვნელოვანი, რომ დავსვათ კითხვა რატომ, ან საერთოდ რა იდეის გარშემო ტრიალებს ეს კონკრეტული კითხვა. იდეების ფორმირება არ ხდება შემთხვევით. რეალურად ჩვენ ყოველთვის იმას ვამბობთ ხოლმე, რომ იდეა მოდის ინსპირაციიდან, რომ იდეა მოდის მოტივაციიდან, იდეა მოდის სურვილიდან. ხანდახან იმასაც ვამბობთ ხოლმე, რომ აი რა ვქნა, იდეა არ მომდის, რა უნდა გავაკეთო. ხშირად ვგონია, რომ ეს არის მხოლოდ შემოქმედებითი პროცესი, მაგრამ რეალურად იდეების გენერირება არ არის მხოლოდ შემოქმედებითი პროცესი. ძალიანაც რო ტექნიკურია და რატო არის ტექნიკური? დამეთანხმებით ალბათ იმაში, რომ ძალიან ქაოსურ გარემოში ვცხოვრობთ. ქაოსურ გარემოში, სადაც ყველაფერი მუდმივად იცვლება, სადაც ადამიანები უამრავ დროს, უამრავ ენერგიას, უამრავ რესურსს ყოველწამიერად ხარჯავენ და ყველაფერი იმდენად სწრაფად იცვლება, რომ ამასთან ადაპტაციას თუ კი არ გავაკეთებთ, აუცილებლად დავრჩებით ერთი ნაბიჯით უკან. შეიძლება თამაშგარეთაც კი დავრჩეთ. შესაბამისად, იქიდან გამომდინარე, რომ დღეს აი ამ გარემოში ყველაფერი ტექნოლოგიებთან არის დაკავშირებული და აი ამ ადაპტაცია ზუსტად ტექნოლოგიური ადაპტაცია იწვევს, ესე იგი ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ აი ამ ტექნოლოგიას ასე ვთქვათ ფეხი ავუწყოთ. ტექნოლოგიებში კი გულისხმობთ რას? მაგალითად იდეების გენერირებისთვის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ფაქტორი რაც არის კონკრეტული პლატფორმები, ინსტრუმენტები, ანალიტიკური ხელსაწყოები, რომლებიც გვეხმარება, რომ აი ეს იდეები დავაგენერიროთ და რატომ? აქ ხართ ძალიან ბევრი კონტენტ კრეატორი, რომლებიც ზუსტად ვიცი 100%-ით დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერ სტორის ამ პოსტს როცა დებთ ხოლმე, ყოველთვის ამოწმებთ თქვენს ანალიტიკას. რამდენმა ადამიანმა ნახა, რამდენმა ადამიანმა დაასეივა, სადღაც გააგზავნა. შეიძლება იმასაც კი უყურებდეთ, რომ აი თქვენს ვიდეოს ვიღაც რამდენი ხანი უყურებს. ეს არის სტანდარტული ანალიტიკა, რომელსაც ერთგვარი რეპორტის სახით ჩვენი კონტენტის განთავსების დროს ვუყურებთ ხოლმე. ესეც არის ტექნოლოგიური მიდგომა კონტენტის მიმართ, ესეც არის ტექნოლოგიური მიდგომა ზოგადად კომუნიკაციის მიმართ, მაგრამ ეს ხანდახან ყურადღების მიღმა გრჩება ხოლმე. არ და რეალურად ყველა იყენებს ტექნოლოგიებს ყოველწამიერად. აი უბრალოდ ტელეფონის გამოყენებაც და ვიდეოს ფოტოს გადაღებაც არის ჩვეულებრივად ტექნოლოგიის გამოყენება, ხო ეგრეა? მაგრამ რა შეგვეხმარება ეს, რომ იდეების ფორმირება გავაკეთოთ? იდეების ფორმირება სულ მარტივად რო ვთქვათ, კონკრეტულად ამ ანალიტიკიდან გვაძლევს რას? რეპორტს, მაგალითად დემოგრაფიული და გეოგრაფიული თვალსაზრისით. მაგალითად რა კონკრეტული ასაკობრივი რეინჯებით არიან ადამიანები დაინგეიჯებული ჩვენს პოსტებზე. ეს ყველაფერი ხო ინსაიტია. ამაზე დაყრდნობით ხო ჩვენ შეიძლება რაღაც კონკრეტული კომუნიკაცია შევცვალოთ, რაღაც კომუნიკაცია დავგეგმოთ, გავუკეთოთ ოპტიმიზაცია. შესაბამისად, აი ეს ტექნოლოგიური პროდუქტები ჩვენ საშუალებას გვაძლევს, რომ იდეების გენერირება მოვახდინოთ. მაგრამ რატომ არის ეს ერთი რთული, აი ამ იდეების გენერირება? იმიტომ რომ როგორც ვთქვით, ეს იდეები შემთხვევით არ მოდის. ეს იდეები არ მოდის ინსპირაციით და მთავარი რაც არის ამ პროცესში არის ის, რომ ჩვენ უნდა შევისწავლოთ, გავაანალიზოთ და ძალიან დეტალური, ასე ვთქვათ, სტატისტიკა წარმოვადგინოთ, რაც ზოგადად გარემოში ხდება. ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ იდეები მოგვდის თავში. თქვენი აზრით იდეები თავში მოგვდის? თავი დამიქნიათ თუ ფიქრობთ, რომ იდეები თავში მოგვდის. რამდენიმე თავი დავინახე, თან ესეთი. მაგრამ ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში იდეები თავში არ მოდის. იდეები მოდის თვალებში. და რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ყველაფერს ვუყურებთ. აი ხა მე გიყურებ შენ, გიყურებ შენ, შენს გიყურებ, შენს გიყურებ და ძალიან ბევრი დეტალის ათვისება ხდება ჩემი თვალების მიერ. აი ამ თვალების მიერ დანახული სამყარო, ნებისმიერი ობიექტი და ელემენტი, რომელსაც ჩვენ ვხედავთ და ილექება ჩვენს ტვინში, რაღაც გავლენას ხო ახდენს. გავლენას ახდენს, რას ფიქრობ, გავლენას ახდენს ისინი რას ფიქრობენ შენზე, აი ამ კონკრეტულ აზრზე. ეს ყველაფერი კი შენზე რა თქმა უნდა გავლენას ახდენს. ამიტომ იდეები თავში არ მოდის, იდეები მოდის თვალებში. ამიტომ აუცილებლად რაც უნდა გვახსოვდეს, არის ის, რომ იდეებზე უნდა ვიმუშაოთ. იდეა არ მოვა თავისით, იდეა
იმას ჩვენ შეგვიძლია რომ პირველ რიგში დავაგენერიროთ, შემდეგ გავაანალიზოთ და მისი საშუალებით კონკრეტული კომუნიკაციები დავგეგმოთ. თან რა უნდა გავითვალისწინოთ, რომ იდეებს აუცილებლად ციფრული მონაცემები განსაზღვრავს. იდეების ღირებულებას. რატომ? მარკეტერები ხშირად წარმოვიდგენთ ხოლმე, რომ ჩვენი მთავარი მიზანი არის სწორად დავგეგმოთ ბიუჯეტი. მაგალითად, ან სწორი სტრატეგია გავაკეთოთ. კონდეს ძალიან მაღალი CTR-ი. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩემი სტუდენტები ყველა ამ სიტყვას იგებთ. კონდეს ძალიან დაბალი CPR-ი. ან ვუყურებდეთ იმას, რომ აი ჩემს ლენდინგ პეიჯზე ძალიან დიდი ხანი რჩებიან ადამიანები. მაგრამ რეალურად ეს განსაზღვრავს ჩვენი კომუნიკაციის ხარისხს, ან ჩვენი კომუნიკაციის ღირებულებას? ეს არის საზომი ინსტრუმენტი, ეს არის საზომი ერთეული, რომელიც იდეის ღირებულებას შეიძლება განსაზღვრავდეს, მაგრამ კამპანიის წარმატებას ნაკლებად. იმიტომ რომ კამპანიის წარმატება მხოლოდ ერთი შემთხვევით განისაზღვრება. და ეს შემთხვევა რა თქმა უნდა არის, თუ კი ადამიანს გადავადგმევინებთ იმ ნაბიჯს, რომელიც გვინდოდა, რომ ამ კონკრეტული კომუნიკაციის შედეგად, ასე ვთქვათ, გადაედგა. თუ ამას გავაკეთებინებთ მომხმარებელს, მაშინ ძალიან მარტივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ კი, ბრენდი აკეთებს, ასე ვთქვათ, თავის საქმეს. თუმცა ერთი რამ არ უნდა დაგვაუწყდეს. იდეა, რომელსაც დავაგენერებთ, იდეას, რომლის საფუძველზეც კამპანიას შევქმნით და ზოგადად კომუნიკაციას დავგეგმავთ, აუცილებლად უნდა იყოს სიცოცხლის უნარიანი. სიცოცხლის უნარიანი რას ნიშნავს? ნიშნავს იმას, რომ ერგებოდეს ყველა პლატფორმას, ყველა არხს. იდეა, რომელიც ყველა არხზე ვერ გადავა, არ არის იდეა. ეს არის უბრალოდ სტეიტმენტი. ეს არის უბრალოდ რაღაც პარაგრაფი ან კონკრეტული ფაქტი. ეს არის მომენტი, მაგრამ იდეა ბევრად უფრო ხანგრძლივია. იდეა არის ის, რაც რჩება ჩვენს მეხსიერებაში და აი, როცა კონკრეტული დრო მოვად, რაღაცის საჭიროების წინაშე დადგები, აი ის ამოგიტივტივდება, ის გაგახსენდება, რაზეც ეს ბრენდი გელაპარაკებოდა. შესაბამისად, ბრენდმა კი არ უნდა გითხრას, რომ იცი რა, მე ყველაზე მაგარი ვარ და ჩემთან უნდა მოხვიდე და ეს პროდუქტი ან სერვისი ჩემგან უნდა იყიდო, ან ჩემგან უნდა მოიხმარო. არა, ჩვენ მომხმარებელს უნდა უთხრათ, რომ შენ ხარ საუკეთესო, შენ იმსახურებ ყველაზე მაგარს და მე იმიტომ უნდა მოვიდე შენთან, რომ აი ამ საუკეთესოს რომ იმსახურებ. მე ვარ ეგ საუკეთესო. ხო, ერთი და იგივეა, მაგრამ რეალურად ცოტა განსხვავებული ნარატივია გაშვებული. რომ დავფიქრდეთ, მარტივად მივხვდებით, რომ ერთი უფრო მეტ გრძნობას გვიჩენს, მეორე კი ცარიელი სიტყვები და შინაარსი შეიძლება იყოს. დღეს მე გავიგებ და დავიმახსოვრებ, რომ ოკეი, შენ ძალიან მაგარი ხარ და მე შენთან უნდა მოვიდე, მაგრამ მეხსიერებაში შეიძლება ნაკლებად დამრჩეს. მაგრამ შენ თუ მეტყვი, რომ შენ ხარ ყველაზე მაგარი და მაგიტომ უნდა მოხვიდე ჩემთან რომ მეც ყველაზე მაგარი ვარ, აი მაშინ ერთი იდეის გარშემო ვიქნებით და ეს იდეა აუცილებლად გაგვაერთიანებს. რეალურად უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ყველაზე ძლიერი იდეები, აქედან გამომდინარე, არის მარტივი, არის უკვე ნაცნობი და არის ძალიან ადამიანური. ადამიანური ნიშნავს იმას, რომ იდეას ჩვენ არ ვიგონებთ. იდეა საიდანღაც არ მოდის და ამ საიდანღაც მოსულ იდეაზე ჩვენ კამპანიას და კომუნიკაციას არ ვაგებთ. იდეა უკვე არსებობს ჩვენში, არის ხელშესახები, მაგრამ შეიძლება რომ უბრალოდ არ გქონდეს გათვითცნობიერებული. და ბრენდის მთავარი მიზანი არის, რომ უკვე ნაცნობ იდეამდე მიგვიყვანოს. შესაბამისად, ჩვენ კი არ ვმუშაობთ რაღაცნაირად იდეის შექმნაზე, არამედ ჩვენ ვმუშაობთ იდეის პოვნაზე, რომელსაც გავუკეთებთ ანალიზს და მივცემთ სწორ ფორმულირებას. სწორი ფორმულირებული იდეა კი აუცილებლად მიიყვანს მომხმარებელს იქამდე, რომ რაღაც კონკრეტული მოქმედება გააკეთებინოს. შესაბამისად, როდესაც იდეა დაგენერირდება და ეს იდეა არის სწორი, აუცილებლად ეს იდეა ამარტივებს მომდევნო საფეხურებს. მომდევნო საფეხურების გამარტივება კი ნიშნავს რას? იმას, რომ კამპანიის ტონი იქნება ბევრად მარტივი და ბევრად ორგანული, შედეგები იქნება ბევრად ღირებული, აუცილებლად მომხმარებელს გაუჩნდება გრძნობა და აუცილებლად ხელშესახები გახდება მისთვის ის, რასაც აქამდე ვერ იაზრებდა. ამიტომაც არის, რომ ვამბობთ, დიდი იდეები არის მარტივი, დიდი იდეები არის აუცილებლად ნაცნობი და დიდი იდეები არის აუცილებლად ადამიანური. ეს უკვე ვთქვით. შესაბამისად, მივდივართ იქამდე, რომ იდეა უნდა გავზომოთ მონაცემებით. ოღონდ ეს არ გაიგოთ ისე, რომ იდეას აქვს საზომი ერთეული. იდეას საზომი ერთეული ვერასდროს ვერ ექნება, იმიტომ რომ ძალიან ღრმა არის, იმიტომ რომ
საკმაოდ ფილოსოფიურიც კია. შეიძლება ეხა იდეის ფილოსოფიაზე რო ვილაპარაკოთ, ცოტა მარკეტინგს და კონტენტ მარკეტინგს გავცდეთ კიდეც. მაგრამ მე მინდა რომ უბრალოდ ერთი რამ დაინახოთ. როდესაც ნებისმიერ მარკეტინგულ კომუნიკაციას ვაგებთ, ყოველთვის იფიქრეთ, რომ ამან მომხმარებელს რაღაც გრძნობა გაუჩინოს. კითხვა დაასმევინოს, რატომ კითხვას თუ დავსვამთ და გრძნობას გავუჩენთ, მაშინ შანსი გვექნება, რომ აი იმ ხელშესახებ, მაგრამ ერთი შეხედვით ცოტათი დაფარულ იდეებამდე ჩვენ თვითონ მივიდეთ. ამიტომაც მარტივად ვამბობთ ერთ რაღაცას, რომ კარგი და დიდი იდეები შემთხვევით არ მოდის. კარგი და დიდი იდეები აუცილებლად მოდის ბევრი მუშაობით, ბევრი დაკვირვებით, ბევრი ანალიზით, ბევრი ინსტრუმენტის გამოყენებით თუნდაც. ძალიან ბევრ ადამიანთან საუბრით, ძალიან ბევრი იდეა არის ეხა აქ, რაც შეიძლება რომ ერთმანეთისგან წავიღოთ, რაზეც შეიძლება რომ კომუნიკაცია ავაგოთ. მე არ მინდა რომ მარკეტინგს მხოლოდ ეგრე შევხედოთ რა. ყოველთვის მაგას ვლაპარაკობ ხოლმე რა, ციფრულ მარკეტინგს მართავს ციფრული მონაცემების რაღაცა ფრაზა გახდა თითქოს ჩემი. ყოველთვის იმას ვამბობ რომ ტექნიკური მარკეტინგი არის მთავარი ამოსავალი წერტილი, იმიტომ რომ ტექნოლოგიებზეა დღეს ყველაფერი დაფუძნებული. მაგრამ მოდი რა ცოტა გენერალიზება მოვახდინოთ ამ ყველაფრის და არ დავრჩეთ მარტო მეტრიკების ჭრილში. მაგარია ძალიან მაღალი CTR, მაგრამ ხო ვიცით რომ ძალიან მაღალი CTR, ძალიან მაღალ conversion rate საერთოდ არ გულისხმობს. ჩვენი conversion rate კი რეალურად მარკეტინგში არის რა. conversion-ში რასაც გულისხმობთ? ჩვენთვის ღირებულ ნებისმიერ მოქმედებას. აი ეს მოქმედება ჩვენთვის რა არის? მაგას თუ გავაანალიზებთ, თუ კი ვიპოვით გზას, აი ამ მოქმედების შესასრულებლად, რა გრძნობა უნდა გავუჩინოთ მომხმარებელს, მაშინ ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის კომუნიკაცია, რომელსაც დავგეგმავთ, აუცილებლად იმუშავებს, იმიტომ რომ ადამიანები ვართ, იმიტომ რომ გრძნობები გვაქვს, იმიტომ რომ ემოციები გვაქვს და ყველაზე მარტივად, სწორედ რომ ამით ვიმართებით. და საბოლოოდ დავასრულოთ მადლობით, რომ აი ამდენი იდეა მომაწოდეთ. თითოეულის თვალში ვხედავ იდეას, რომელიც შეიძლება რაღაც კამპანიის ნაწილი არ გახდეს, მაგრამ ჩემი ცხოვრების ნაწილი გახდეს. იმ კუთხით, რომ აი აქედან რომ ჩამოვალ, სრულიად სხვანაირ ნაბიჯს გადავდგამ, სანამ გადავდგამდი აქ ამოსვლამდე. იმიტომ რომ თითოეული ადამიანი, თითოეული თვალი, რომელიც ეხლა მე შეიძლება არ მიყურებდეს და შეიძლება ფიქრობდეს, რომ რაზე გველაპარაკება ეს საერთოდ. ეგეც ოკეია, მაგრამ თქვენი თითოეული თვალი არის იდეა, იმიტომ რომ თქვენ თითოეულ თვალში არის თქვენივე ჭეშმარიტება. და ამ ჭეშმარიტებაში კი შეგვიძლია ძალიან მარტივად ვიპოვოთ ის ყველაფერი, რაც ადამიანს გაუჩენს გრძნობას. ამიტომ, მოდი ეგრე გავაკეთოთ. ნებისმიერ მარკეტინგულ კომუნიკაციას რო დავგეგმავთ, პირველ რიგში ვთქვათ, ეს დაასმევინებს თუ არა კითხვას მომხმარებელს. რატომ უნდა მოვიდეს შენთან, რატომ არ უნდა წავიდეს სხვასთან, რატომ ხარ შენ ყველაზე მაგარი, ან რატომ არ ხარ შენ ყველაზე მაგარი. აი ამ კითხვებს თუ დავასმევინებთ, მაშინ მე მგონი ძალიან მარტივად შევძლებთ იმას, რომ ადამიანები მივიყვანოთ ჩვენთვის სასურველ მოქმედებამდე. მადლობა. არა, კიდე წადი, კიდე ერთხელ